დღეს ბევრი გვაბეზრებს თავს, დღეები დროში წელება სადამდეც არ უნდა მიყვნენ გზას, ოფსკროლი გარდაუვალი გაქვს. ორმოში მოხდება ყველა ამ გზად, ვერ ხდება ბევრი საიქიოს წაიღებს რას, როცა გაჭირვება აღჯობს ხალხს, სიბნელის ნუ თუ არ გაქვს შიში. დღეები აღწერს უღრელას, ითვლიან ჟამს კარგები აქ, კარგები თავს ასწევით. დროება ჟანგივით შეშჩამთ მათ, სადამდე მისდით ამბიციები მათ, ვერ ფიქრობს ვინც ფულის წაიღონსად. ზოგს უყვარს გერამუტლები, აბაზანა ზოგს ევასება ოქროს წებები ასხმად. მერსედესები, ჯიპები, ვილები, აგარაკები დალში აქვთ კიდე მაგათ რამხელა მანები. მიწის ქვეშ დედასაფში ერიუზის ბავშვები, ვინ ეხმარება ღარიბებს, მხოლოდ არჩევნებს რატომ არიგებ ჩოკოლადის ნობათებს. დანარჩენი დღეები როგორ გადავრჩე, აშენებენ სახლებს, სახლებს, აგარაკებს, უზარმაზარებს. მაწყრები გონიათ თავი მდიდრებს, ხალხი კი დადიან ღატაკების. არა დარჩება აქცია, მშვიდობა გვსურს თან დემოკრატია. დაბუირებულ თემებს თუ ვუდებ, ნახვებს ვერ ვაგროვებ. დავიწყლეობებს წერს იმას პოლიტიკას, არქმევს აკინებენ ერთმანეთსთან ჭორაობენ ბევრს. ვერ ვიტან ჭორი კანა ბიჭებს, ვინც საჯარო სივრცეს საჭორაოდ იყენებს. შევეცადე ვიყო ცოტა არამკაცრი, მაგრამ ამ რეალობას ვერ სადავწდი. საქართველო ვისია ცხრების თუ მეცხვარის, ვინც არ მეთანხმება იმის კუჭი ხო მაგრა ძება. ხო და რა გვეშველება, ხო და რა გვეშველება, ხო და რა გვეშველება და ხო და რა გვეშველება. შევეცი მე ევროპასაც რუსეთუცაც, კოკაინის გზა უნდათ გახსნან მათ, ან ტენიან რუსულ კარაკს. აზარტმოდებული არის მასა დღეს, ბიჭიები ამით ისევ ივსებენ ჯიბეებს. ბეთლაივ მასტერლიგა, ყველაზე მასშტაბური სამოყვარულო ჩემპიონატი ფეხბურთში. მოდა მოდი გონს, გამგონს არ უმეორებ მეორედ ხო, ისევ მოგვიახლოვდა სიღარიბე დაგვიგაკუნა კარს, ისე მოიხოდე ადრე როგორც ყველა, თორე მიდის უკვე მასონური სქემა. ანუ ესდებიან გმართონ, ანუ თავი 70 ლარად უნდა ჩაბარო, ერთი დღე შეჩამო და მერე წლები დაკარგო. ანუ სულ წრეზე უნდა ზაზუნები ვით რომ ხალხი ატრიალონ, ამოგძვირთ კონ ჩვენ და დრო მოიპარონ, თან შრომაში კაპიკები გადაგვიხადონ. ბოლო როგორ ვერ ვიტან მე ასეთ დროს, ერთი და იგივე სულ აქ. მერტო რატომ, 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 მერტო რატომ, რატომ, ანუ უნდათ ჩვენი დრო ისევ კაპიკებში მოგპარონ. მიპასუხონ ეშელონ და კლანებმა რატომ, რატომ, მიპასუხონ ეშელონ და კლანებმა რატომ, რატომ. ლიმანი ვიწურავენ თან ახალგაზრდობას, მე შევეცი თქვენს მაღალ ჩინებს ხელში მარყუჟებად რომ გაგვიჭირეთ დრო, შეჭამ გონებას ვერც ერთი წაიყოლებ. ხო და მინდა მარტო მე ეს, არა მარტო მე ეს, გვინდა ჩვენ ახალგაზრდებს მანიკეში კასაში რაც დევს. ხელფასები მოგვიმატეთ, საქმეს ყველა აკეთებს შრომოთ ბლოკ ბოლო წვეთამდე. ხალხი კი მაინც ქუჩაში ნაღვლიანი და ბიჭებს მიპასუხონ ეშელონთა კლანებმა თან რატომ, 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 მიპასუხონ ეშელონთა კლანებმა რატომ. შევეცი თქვენ მაღალ ჩინებს ხელში მარყუჟებად რომ გაგვიჭირეთ დრო, შეგჭამთ ქონებას ვერც ერთი გაიყოლეთ.